თბილისი 2015 ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტსა და სპორტის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტი ურთიერთთანამშრომლობას ითვალისწინებს. უნივერსიტეტის სტუდენტები ოლიმპიური ფესტივალის ოფიციალური მხარდამჭერები გახდებიან და მოხალისეების რანგში აქტიურად ჩაერთვებიან საორგანიზაციო საკითხებში. მე ვფიქრობ, რომ არა მარტო ფესტივალის განმავლობაში ვფიქრობ, რომ დარწმუნებული ვარ, ეს ჩვენი თანამშრომლობა კიდევ ძალიან დიდხანს გაგრძელდება. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო, რომ არის უდიდესი ბედნიერება ქართული სპორტისთვის, რომ აღორძინდა ეს სასწავლებელი. ჩვენ ყველანაირ ღონისძიებაში მივიღეთ მონაწილეობა ჩვენი როგორც პროფესიულ მასწავლებლებით, ისე სტუდენტებით და ვფიქრობთ, რომ ეს ფესტივალი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სპორტული ღონისძიება გახლავთ ქართული სპორტის ისტორიაში, წარმატებით იქნება დამთავრებული.